მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო. ეთერშია მეორე არხი, თეატრალური სტუდია. აი გავიდა ერთი თვე და კვლავ შევხვდით ჩვენ ერთმანეთს და მინდა წარმოგიდგინოთ დღევანდელი ჩემი სტუმარი, მედად საინტერესო მსახიობი მანანა ცურნაა. კეთილი იყოს მანანა, ჩვენი მოგზანება ჩვენ დასტუმრეთ. გამარჯობა. გამარჯობა და მე ასე ვთქვათ არ დავარღვევ ჩვენს ტრადიციას და პირველ ასე შეკითხვას დაგისვავ. რატომ გადაწყვიტე ან როგორ მოხვდი აი ჩვენს საქმიანობაში? აი ამის შესახებ თქარი აი. მე დავიბადე იმ ოჯახში, სადაც ჩემ დაბადებამდე უკვე ძალიან დიდი ადგილი ეკავა თეატრს მამაჩემ რეჟისორია. კი, ბატონი კოტესუნოვა, რეჟისორი გახლავთ. და მთელი ბავშვობა მე ფაქტიურად ძალიან საინტერესო სამყაროში გავატარე. იმიტომ რომ ასე თუ ისე მამაჩემი იმ პერიოდში მუშაობდა ქართულ მოზარდ მაყურებელთა თეატრში. და პირველი კულისები, სცენა, მსახიობები ფაქტიურად იმ თეატრის სამყარო შემოვიდა პირველად ჩემში. მე ნელ-ნელა სადღაც მეხუთე კლასში გათვითნობიერდა სურვილი. სწორი სკოლიდან გადაწყვეტილი ქონდა რა? მეხუთე კლასში დაკონკრეტდა. მე მინდოდა მსახიობი. მშობლები თანახმა იყო? არა, სხვა საკითხია. ძალიან იმ პერიოდში თავიდან ძალიან არასერიოზულად მიიღეს ეს გადაწყვეტილება. იმიტომ რომ საკმაოდ ტრადიციული იყო, ალბათ ეგრეც უნდა მომხდარიყო და ამ ასაკში ძალიან ბევრი ბავშვი ოცნებობს ამას მსახიობობაზე, პოპულარობაზე და უამრავი მომხიბლავი მხარე აქვს. მერე უკვე გართულდა ჩემი სურვილი გახდა ძალიან ისეთი დიდ ბურთად გადაიქცა, ძიფე ნაყოფად ასე. გართულდა, იმიტომ რომ წინააღმდეგობაც იზრდებოდა. მერე მიმატოვეს, მე მარტო ვაბარებდი ინსტიტუტში. ხო, მაგრამ მინდოდა შემიკითხო, რომ ინსტიტუტის სკოლის დამთავრება პირდაპირ თეატრალურ ინსტიტუტში ჩააბარე. პირდაპირ თეატრალურ ინსტიტუტში. გასაგებია. ეხა აი ინსტიტუტში ვინ გასავლდა ასე, აი რომელ პედაგოგს თან ეზიარე ამ დიდ ხელოვნებას აი ამ. მე ვედი მწყალობდა, მიშა, მე სწავლობდი ბატონ მიხეილ თუმანიშვილთან. და კიდევ ერთხელ მწყალობდა, იმიტომ რომ ჩვენი ჯგუფით მერე გაიხსნა კინომსახიობთა თეატრი. გასაგები, ამაზე ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებ. ეგა ინსტიტუტში აი რა როლები გაქვთ თამაშები? თქვა პირველი ასე ვთქვა თის სცენაზე ხო არ გაიხსენებდი? როგორ არ? აი თო ვისა. პირველი როლი მე ვითამაშე ძალიან პატარა ეპიზოდი მქონდა მესამე კურსზე, ცოტე ნაკაშიძე დგამდა მსხვერპს კდიაშვილის და იქ რაღაცა ძალიან პატარა და ისეთი გაუფეთა. მერე მეოთხე კურსზე ნუგზარ ბაგრატიონმა დადგა კარებს აჯახუნებენ და იქ იყო ჩემი პირველი ესეთი სერიოზული როლი. კეთილი. რა ინსტიტუტთან ჩამო ინსტიტუტზე საუბრობთ და არ დავაშორებ აი ამ აუცილებელ პირობას, ასე ვთქვათ, მანანა, ერთ-ერთი კიდეო აი ჩემი თეატრალური სტუდიის არის ის, რომ აქ მოწვეულმა მსახიობმა უნდა წარმოადგინოს ეჩუდი, აი გურნა არის, ეჩუდები ყრია, თუ გინდა იქ მებრძანი, თუ გინდა მე გეტყვი აქვე რაიმე ეჩუდს და აი აქვე იმპროვიზირებულად მაყურებლის წინაშე უნდა გააკეთო. არა, მე მირჩევნია. მაშინ მიშიკო, რაც გაქვთ ჩაფიქრებული გექნებათ რა. ო, იქაც ჩემი ჩაყრილია პრესაში, ამიტომ შეიძლება. როგორც მეტყვით. კარგი. მაშინ ესეთ რაღაცას გეტყვი, მანანა. აი. კარადა წარმოადგენ. კარადა. აი ესეთი უსულო საგანი. ჩაუბეროთ სული ასე. თუ შეიძლება აი აქ დაი დასგაზე ამონათებული ადგილი მან მიბზან. კი. კი, აი მან. თუ გინდა მოიფიქრე, თუ გინდა. მაშინ როგორ გავაკეთოთ, იცი? გისმენ? გა
გავაკეთოთ ერთი კარადა, ძველი, რომელიც უნდა გააჩოჩოთ. იქითკენ. გასაგებია? დერეფნისკენ. გასაგებია. საპატიო ადგილიდან გადაუნაცვლოთ. ხო, გადაუნაცვლოთ ადგილი. კი ბატონო? სადო? კი, კი, აუცილებლად, საინტერესო. გავაკეთეთ. კარგია, ძალიან. ეხლა და როგორ შემოაქვთ, მაშინ ისიც გავაკეთოთ. როგორ შემოაქვთ? ახალი. ახალი კარა. ამის მაგივრად, ხო? კარგია, კარგია, ძალიან კარგი. ო, კუტიანს გიწევანანა. გავიკავოთ აქ. ან საინტერესო იყო. ხა გავაგზავნოთ საუბარი ინსტიტუტის დამთავრების შემდეგ რომელ თეატრში მიხვდეთ? მე ვიცი რომ შენ საინტერესო რამ ისიტყვი და ის. ესე იგი ჩვენ აი ხო თქვი მე წერა. კი. ჩვენი ჯგუფით გაიხსნა ბატონ მიშას თეატრი, კინომსახიობთა თეატრი. და ჩვენ იქ ესე იგი ერთი წელიწადი ჩვენ არაფერს არ თამაშობდით. ჩვენ მაგრამ ფორმაში ვიყავით, იმიტომ რომ გონდა ტრენაჟები, რეპეტიციები და ვემზადებოდით ამ თეატრის გახსნისთვის. მერე გაიხსნა ეს თეატრი. იქ ჩვენ თამაშობდით იმ რეპერტუარსაც, რომელიც ინსტიტუტში ჰქონდა და აი ახალს ნათამაშები როლებიდან სპექტაკლიდან უმოს გამოყოფთ. აი მაშინ დელ ახალ. კი. ჯერ მე ძალიან ბედნიერი ვარ მიშიკო იმით რომ მაშინ გაიხსნა თეატრი იმ სპექტაკლით, რომელშიც მე მქონდა ძალიან კარგი როლი. ესმერალდათი გაიხსნა. ბატონ მე მიშამ დადგა. და მოწვეული იყო ბატონი ეროსი მანჩკალაძე, ბატონი ვანიჩკა საყვარელიძე და ბატონი იურა ვასაძე. ინსტიტუტის მერე ეს იყო პირველი შემთხვევა აი კონტაქტის ამ უფროს თაობასთან. დიპსახიობებთან. ისეთი საინტერესო იყო ეს კონტაქტი, მარტო რეპეტიციებზე კი არა. აი მათი რეაქცია იმაზე, რა როგორ მუშაობ შენ, რა გამოგდის, რა არ გამოგდის. მე იმ პერიოდში ვეწეოდი და თუ კარგად ჩატარდებოდა რეპეტიცია, მაშინ კენც ეწეოდა ბატონიეროსი გამოვიდოდა. სანამ მტარვალი არ ხედავს, მიდი აბა ეხლა მოწია ესე პორციგარს გახსნიდან. რა ვიცი, მე საერთოდ ძალიან მიყვარს ეს თაობა. ასაკვირველია, გასაგებია. ეხა და მე ახა აი აი ახალი როლი ახალი სპექტაკლებიდან თვითონ თეატრში დადგმულებიდან კიდევ აი რომელს გამოყოდით? მე ნიშიკო მაინც და მაინც ბევრი არ მითამაშია იქ, იმიტომ რომ მე ნუ მე ისე მოხდა რომ მე წავედი თეატრიდან. მაგრამ იქ იყო ერთი სპექტაკლი რომელიც მაყურებელს არ უნახავს. მაგრამ ის სპექტაკლი იყო მზად და ძალიან დიდ ხანს მომყვებოდა ეგ გრძნობა. შეუსრულებელი აუხდენელი ოცნების. ეს შეყვარებულთა თვითმკვლელობას დგამდით ჩიკამაცუს. კი. და რაღაცა
ძალიან დიდი ეტაპი იყო ეგ ჩემთვის. მერე მე წავედი თეატრიდან. ტრუნულ თეატრში გადა. მე არ გადავსულ ვარ თეატრში, მე წავედი სახლში. გასაგები. და აღარ მინდოდა. თეატრი საერთოდ? არანაირი, არც ცუდი, არც კარგი, არც პოპულარული და არც არაპოპულარული არც ახალი. მაგრამ აი იმ პერიოდში მოხდა ზუსტად ის, რომ მე დამამტკიცეს, ესე იგი სინჯებზე დამიწახეს. ბერნარდა ალბას იღებდა ბიძინა ჩხეიძე. და დამამტკიცეს იქ ერთ-ერთ ну, драматургиულად ყველაზე საინტერესო მარტივი. ხო და წაეწყო ის პერიოდი ისე, რომ მე მქონდა სამუშაო კინოში და ტელევიზიაში. და მხოლოდ მე მივედი რუსთაველის თეატრში. აი მე საერთოდ მაყურებელს აინტერესებს ხომ აი მსახიობი გადადის ერთი თეატრიდან მეორე თეატრში, ხო? რა განაპირობა ითქვა შენი კი გასაგებია რომ რაღაც ობიექტური ფიზიკური კონდა თუ სუბიექტური და აღარ გინდა და თეატრში, მაგრამ აი მიხვედი რუსთაველის თეატრში, ალბათ რაღაც ახალი საზეგნად, აი გამართლდა თუ არა თქვა შენი ასე ვთქვა იმედები. გამართლდა. ხო, ეხლა მანანა კიდევ აუცილებელი პირობა არის, აი მე უნდა წაგვიკითხო. და შენი კითხვის შესახებ ცოტა ზევით ვიტყვი. რა აი ესეც აუცილებელი. ლექსი, პროზა, მონოლოგი შეეს, უკვე შენზე დამოკიდებული. თხოვთ. მაშინ ერთ პატარა ლექს წავიკითხო. იბოთ. ბატონ მიშა ქლივიცის ლექს. ბატონ. მე მოვალ შენთან. გუშინ ან შარშან. შენ მოხვალ ჩემთან ხვალან გაისა როცა კვირტები დაიწყებს გაშლას როცა ხეხილი ناقობს დაისხამს როცა ჩვენ ორთავეს იმდენად დააგვლის ამ ქვეყნად ჩვენი როლის თამაში რომ მე დაგითქვამ შეხვედრის ადგილს სადმე წარსულში ან მომავალში ძალიან კარგი, ძალიან კარგი. მან ახაც ისეთი შეკითხვა უნდა დაგისვა. ნუ იდეალური ვარიანტია, როცა ორივეს უყვარ. ქალსაც და მამაკაცსაც. აი ეს ისეთი შეკითხვა, როცა არ უყვარს, როცა ნუ ერთ-ერთს მაინც, როგორ ჯობია, როცა შენ გიყვარს თუ როცა სხვას უყვარ. მე შეიძლება ძალიან ეგოისტი ვარ, მაგრამ მე თუ არ უყვარ, მე ვერ ვიყვარებ აბსოლუტურად. არ გამოდის ეს ცალმხრივი კონტაქტები და ამიტომ მე მგონია რომ ჯობია როცა ორივე მყარი. სხვა შემთხვევაში ჩემთვის არ შედგება არაფერი. არ არის შემთხვევა როცა აი ზოგი აი ამ სიყვარული ცხოვრობს. მე მთელი ცხოვრება შეყვარებული ვარ და იმ ხელა ძალას მაძლევს ეს. რასაკურველი. მე დამიფაროს რომ ეს უნდა რაღაცაში ვიღაცაში სულ იმიტომ რომ ძალიან დიდ ენერგიას ღებულობ მაშინ, არა? კი, ჭეშმარიტია. იქა ენერგიაზე შეგეკითხები, აი ენერგიას, რომელი საკვების მაგებულო ხო? საჭველებიდან აგიყვანა. ორტები. ო. იქ ძვირსია მონევა. ძალიან ნამცხრები. ყველანაირი. და სოკო. რა ვიცი, მე მიყვარს გემბრიელი და ლამაზი საჭმელი. ძალიან კარგი. ეხლა აი წახან კინო ახსენე. კინოში მუშაობა და კინოსთან ურთიერთობაზე დღეს როგორ აქვს საქმე ასე? დღეს მაქვს პაუზა, მაგრამ არის ერთი წინადადება, ისინი ელოდებიან სპონსორებს, ამდენად ვერ გავხვდებ ჯერჯერობით. მაგრამ საერთოდ იცით რა შეასაქმე? მე მიყვარს მუშაობა იმ რეჟისორებთან და იქ მე მაინც და მაინც აი რატომ ვენდობი კინოს რეჟისორს საერთოდ რეჟისორს ხო მიუხედავად თემისა იქ დიდი როლია თუ პატარა შეიძლება სულ პატარა როლი იყოს მაგალითად თემურ ბაბლოვანის ფილმში მე მქონდა სულ პაწაწონა როლი მაგრამ მისგან მოდიოდა ისეთი კარგი მუხტი მე ვიცოდი აი მაგალითად
არს ხო არის რომ დიდი პოემაა, მაგრამ ვთქვათ 4 სტრიქონი, ან 5 სტრიქონი, რომელიც შუაშია და ვთქვათ ბოლოშია და დასაწყისშია და თუ ის რომ ამოიღო ვერ შედგეს ის ისეთი სახით როგორიც არის. აი მე არ ვიცი რამდენად მნიშვნელოვანი ვარ ობიექტურად მის ფილმში, მაგრამ როდესაც მე მასთან მუშაობ, მას აქვს ეს თვისება. ის გარწმუნებს, რომ შენ ხარ აი ეს რამოდენიმე ტაქტი, რომლის გარეშე ვერ შედგება, თქვა დიდი ნაწარმოები. და შეიძლება დიდი როლი ქონდეს. მუშაობდე და ამას არ იღებდი ასე ფუტრეუსს. გასაგები. გასაგები. ეხა მე ვადონებ კიდე ტელევიზიაში შენ მეტად ნაყოფიერად მუშაობ, ასე ვთქვათ, აი ლიტერატურული მონოსპექტაკლებს აკეთებ. ხო? ხო და აი ტელევიზიაზე რა სიტყვი ასე ვთქვათ, აი ტელევიზიაში მუშაობ ასე. მე ტელევიზიაში პირველად ავტოდიდებულიც შემომთავაზა მუშაობა და ასეთი სასინჯი დასავით იყო. რამოდენიმე მსახიობი კითხულობდა ლექს და მეც მათთან ერთად მერე კიდე რაღაცა გააკეთა და შემდეგ 9 აპრილის მერე მოხდა ეგ ავტო მე შემომთავაზა გურამ რჩეულიშვილის სალამურა და შინაგანად ხა ყველა ერთნაირ დღეში ვიყავით, ყველა ბორგავ და ვერ ვისვენებდით და ნუ საშინელი სტრესი და ტრაგედია გადავიტანეთ და ისე მომინდა იმის გაკეთება. რაღაც ისეთი მადლობელი ვიყავი, რომ აი შემომთავაზა, მე შემომთავაზა და სწორედ ეს მასალა და რომ სათქმელი საშუალებას მაძლევს და აი ეს იყო პირველი ნამუშევარი ჩემი 5 წლის წინ თუ 4 წლის წინ, როდესაც მე ისე იგი მარტო გავაკეთე, მარტო მონაწილეობდი მონოსპექტაკლში. და შემდეგ უკვე მე გავბედე და აი ასე შეფთავაზე ავტოს ნიკოლ ორთქიფანიძეს შელოცვა რადიოთი და მე მომინდა იქ პატარა ეპიზოდების გათამაშება ყოველ შემთხვევაში მეცადა. როგორ იქნებოდა ეგ? 9 პატარა ეპიზოდი მეთამაშა იმ ადამიანის ცხოვრებიდან. და ამან მომცა უფლება. შემდეგ უკვე პატარა უფლისწულზე რო გადავედი, ასე ვთქვათ, გავიდა დრო, ნუ მე იქ ინტერვალები მჭირდებოდა. არა, ეს აუცილებელიც არის ყოველ შემოქმედი ხელოვანისთვის, ინტერვალის და იმის გარეშე არ შეიძლება. გასაკვირველია. და უნდა მოსულიყო. და ის კიდე ამ რუსთაველის ომის მერე მომივიდა ეგ. ეგ სურვილი მე ისე მომინდა მოყოლა ადამიანებს ამ კუთხით. იმიტომ რომ ბევრია. და ბოლო ახლახანს იყო ბოლო ნამუშევარი ხო შენი? რილკე გააკეთე. ვახუშტი კოტეტიშვილის თარგმანში მაგან მაჩუკა ეს თავის თარგმანი და აი მაინტერესებს აი ამ სირგულიო რა სიტყვი აი ბოლო ნამუშევარზე. რაღაც მე მგონი განსხვავებულია ხო ცოტა წინა ნამუშევრები განსხვავებულია, იმიტომ რომ მე მოვსინჯე პლასტიკაში გადამეტანა სიტყვა და იმიტომ რომ ეს ისე ასე ვთქვათ ლაბორატორიული ცდების გამო კი არა, ეს სათქმელი რომელიც ძალიან მაწუხებდა ტკიოდ იცით ვერ პოულობდა, ძალიან კარგი თარგმანი იყო. ტელევიზიას უამრავი საშუალებები აქვს, რომელიც მე ძალიან მიყვარს. საერთო ისა საერთო ხედებით და სწრაფი ხედე და პაუზის თამაშის საშუალება. მაგრამ რომ გულისხმობდი აქ პაუზ, მე გრძნობდი რომ მე ისიც არ მყოფნის. და მაშინ მე მოვსინჯე, აი ამ ყველაფრის გადატანა პლასტიკაში. მაგრამ ამ შემთხვევაში მე ძალიან კარგი ესე ვთქვათ, გუნდი შეიქმნა. იმიტომ რომ მე ამის გასაკეთებლად დაუძახე ჩემ ამხანაგს მხატვარს. გასაგები. მე რე ქორეოგრაფი მეხმარებოდი ძალიან. მე რე ია საკანდელიძე, რომელიც ნუ საოცრად თავდადებული და ნიჭიერი ადამიანი და მე მივედი იმ დასკვნამდე, რომ
საქმე უნდა აკეთონ იმათმა, ვისაც გარდა იმისა, რომ უნარი აქვთ, კიდე უყვართ ერთმანეთი, იმიტომ რომ ველი იქნება საოცრად ძლიერი. Და თემური კალანდარიშვილი, რომელიც გრძნობდა, შეიძლება რაღაცები არ მოწონდა, მაგრამ იმასაც გრძნობდა, რაც ამ სიტყვის იქითი იდო, რაც გასაგები. Да, я хару укуреп, майнц теле намушевас. Мере укмаробис гзнуба ар геуфлеба хома, меуфлеба хома, როგორც сахиос, ара сценისგან განსხვავებით, ара? Мишико. Соцхали тамамში თუ სხვა არის, მგონი რა. ის ძალიან კარგი, ახლა ტელევიზიაში რასაც ვაკეთებ, მე ეს ჩემი თეატრი და კინოა და ყველაფერი კარგათა ვარ. მაგრამ მე მაგალითად თელი ზამთარი ამას ვამზადებ. როდესაც ეს ერთ სამ დღეში ჩაიწერა, ერთ დღეში გაუშვეს ეთერში, ეს ის მომენტი კი თელ მსოფლიოს რომ ენახა, მე მაინც მომინდებოდა იმის თამაში. იმიტომ რომ ჩემთვის შეწყდა პროცესი იმ დროს გადაღების მერე, რომ როდესაც მე ვგრძნობდი რომ მე აი სცენაზე ამას კიდე სხვანაირად ვითამაშებდი, ის კი არა რომ ის ცუდია, ან ოპერატორის ნამუშევარია ცუდი, ან რომელიმეს ვინც ამ გუნდში ასე ვთქვათ მომენდინდოთ კიდე სხვა. აი ეგ არის ცოცხალი სცენა, ერთ-ერთი კიდე გამასხავებელი თვისება აი სცენისა და მაგრამ მე არ ვაკნინებ არავითარ შემთხვევაში არც კინოს ღირსებებსა და არც ტელევიზიის, იმიტომ რომ მე მიყვარს იქაც მუშაობა. გასაგებია, გასაგებია. და აი მაინც ესე იგი რომ არ ყოფილიყავ იმ სახიობ, მაინც სახიობობას ისურვებდი რა, ესე ვთქვა. ალბათ, მაგრამ მთავარი ის არის, რომ ალბათ შემოქმედებითად მაინც ვიმუშავებდი. ალბათ, რა ვიცი. შენ არ შეიძლება ვარ ყავდეს აი, თქო დიალი მსახიობის. აი თქო აი. იდეალი. ანუ აი სიმპათია ვინ მოგწონს ასე თქო აი, ვის გინდა რომ უტოლდებოდე თქო აი, კი შენ ინდივიდუალობა არ დაიკარ. მე და მე მიყვარს კარგი მსახიობები ძალიან და მათგან სწავ იცით რა შეასაქმე, როდესაც იდეალებზე ალაპარაკი, მე ასე მიჭერს ერთის დასახელება, იმიტომ რომ მე მიყვარს მერილ სტრიპი, მიყვარს შეიძლება ის არ ხიბლავდეს, არ მოგწონდეს თქვა გაიზამინეთ და შეიძლება არ თქვა რომ მე ძალიან მიყვარს ბატონი რამაზი ჩხიკვაც, რომლისგანაც ნუ საოცრად ბევრი რამ შეიძლება ის გასაგები კონკრეტულად ბევრი რაღაცა ერთად ყველანი ესენი ერთად არიან ქალბატონი ლენა ღიფში ანდა ჩემზე უმცროსე გასაკვირველია, გასაგებია. მაგრამ ახლა ესეთი აუცილებელი უნდა გვიმღერო რა. დედა. მიშიკო, მე ისე მეშინია სიმღერით. აი ესე იგი ეს ერთადერთი ერთად, ну, ერთ-ერთი იმ ჯებირებიდან, რომელიც ვერაფრით ვერ გადავლახე. Ну, მეშინია ბომბივით ამისი. რას მეუნე, არ დაგაძავლო ესე იგი, არ უნდა დაგაძავლო. მე მღერი ვარ ძალიან ცუდად და რომც ვიმღერო კარგად, მე შიშ ვერაფრით ვერ გადავლახე და ინსტიტუტში. აი ასე, ასე რბილად არა, როგორც ეხა შენ მელაპარაკებ. Ну, უფრო დაძაბულ ვითარებაში, ერთ-ერთი სცენის დროს რეპეტიციაზე რეჟისორმა იმღერე ახლა, ვაიმე არ შემიძლია, გეხოცები ტექსტიც დამავიწყა ყველაფერი. იმღერე, ვაიმე გემუდარე, ვაიმე ხომ ხედავ რომ მე ხა ტირილს ვიწყებ. იმღერე გელაპარაკები არ ვთ, მე უკვე მომდის ტრემლები, მე ვტირი უკვე იმღერე, ტირილი იმღერე, ლა ლა ლა. მე არ მინდა რომ დავმსგავსოთ. კარგი ბატონო, არა. მაგრამ მე ხო ტრადიცია არ დაგირღვიეთ, არა მაინც. მაინც იმღერე. მანენა, ეხა აი მომავალი გეგმები შესახებაა. მომავალი აი ეს არის რომ თუ ისინი სპონსორსი შოვია და მაშინ ხომ მე გავამხელ სად და როგორ. მე თვითონაც მე კიდე გავაკეთებ რაღაცას ტელევიზიაში უსათუოდ. მაგრამ ამას ცოტა დრო უნდა
მოვიდეს ის მასალა. რასაკვირველია. ამ შემთხვევაში მაგალითად მე ისე მინდოდა რომანტიზმზე მელაპარაკა, იმიტომ რომ მე აღმოვაჩინე რომ მაგას არ აქვს ეპოქა, რომ ეს არის თვისება ადამიანის და ყოველთვის იქნება. ახლა მინდა რომ გავაკეთო რაღაცა სხვა. ალბათ განსხვავებული, მაგრამ ერთ რაღაცაში დავწუნდი, რომ პლასტიკაში შეიძლება იმუშაო სიტყვასთან ერთად. ხო, ალბათ მინდა გიტყვი, ჩემთანაც შეიძლება შევხვდეთ თეატრში, ასე რომ დიდი მადლობა მიშკა, დიდი სიამოვნებაა. ფიქრო ამას. მანა, დიდი მადლობა მოგზაურობისათვის. დიდი მადლობა თქვენ. შეგახსენებთ, რომ მანანას უმალა იყო დღეს ჩემი სტუმარი და გისურვებ ყველაფერი კარგს. გამარჯობა სიხლაზე პეტნიერებას. დიდი მადლობა, კარგად ანდებ. დიდი მადლობა პაციენტელ მაყურებლებო. როგორც გითხარით, ეთერში იყო თეატრალური სტუდია. მომავალ შეხვედრამდე.